გურჯაანში მოქანდაკეთა საერთაშორისო სიმპოზიუმი საზეიმოდ დაიხურა. მასში ქართველებთან ერთად ცნობილი უცხოელი მოქანდაკეებიც მონაწილეობდნენ. მათი სახელდახელო ნამუშევრები ძირითადად ყურძნისა და ღვინის თემატიკას შეეხებოდა და დამთვალიერებელთა დიდი მოწონებაც დაიმსახურა. დღეს არის მოქანდაკეთა სიმპოზიუმის საზეიმო დახურვა. სიმპოზიუმი მიმდინარეობს თვეზე მეტია უკვე. სიმპოზიუმში მონაწილეობდა როგორც მოწვეული, ასევე ადგილობრივი მოქანდაკეები. ეს ოთხი მოწვეული მოქანდაკე გახდათ სხვადასხვა ქვეყნებიდან. უკვე სიმპოზიუმი მეორედ ტარდება ოფიციალურად გურჯაანში, მაგრამ მიიღო საერთაშორისო მნიშვნელობა მიენიჭა უკვე, იმიტომ რომ მოწვეული სტუმრები მრავლად იყვნენ დღეს. წლევანდელი სიმპოზიუმის თემატიკა იყო გურჯაანი მეღვინეობის ქალაქი. თემატიკას ზუსტად უპასუხა აღნიშნულმა ნამუშევრებმა, ეს ძალიან საინტერესო ნამუშევრები.